BMG წარმოგიდგენთ. რა ამბიციები აქვს საქართველოს თვითმფრინავების ნაწილების საწარმოებლად. ეს კითხვა საინტერესოა იმ პირობებში, როცა საპარტნიორო ფონდისა და ისრაელური კომპანიის ერთობლივი პროექტის სამოქალაქო თვითმფრინავების ნაწილების მწარმოებელი ქარხნის მშენებლობა და ტექნიკა დანადგარებით აღჭურვის პროცესი აქტიურ ფაზაში გადადის. ეს მხოლოდ ერთ-ერთი თემაა, რაზეც დამატებითი ინფორმაციის მიღებას საპარტნიორო ფონდის აღმასრულებელი დირექტორის დავით საგანელიძისგან შევეცდებით. ჩვენი სტუმარია დავით საგანელიძე. მადლობა ბატონ დავით და პირველ რიგში სწორედ ამ პროექტთან დაკავშირებით დავაზუსტებთ რა ეტაპია ეს აღჭურვა, როდის დასრულდება და ექსპლუატაციაში როდის შევა ქარხანა თუ შეიძლება რომ გითხრათ. დიდი მადლობა, მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. ვარდობთ რომ მაქვს საშუალება თქვენ ჩვენს მაყურებელს მივაწოდო ინფორმაცია ამ მართლაც უნიკალური ქარხნის შესახებ, რომელიც მიმაჩნია რომ ახალ ეტაპზე გადაიყვანს ჩვენს ქვეყანას თანამედროვე ტექნოლოგიებით წარმოების დარგში. მოკლედ გეტყვით რომ ქარხანა, რომელიც სამგზავრო თვითმფრინავების კომპოზიტური ნაწილების დეტალების დამზადებას დაიწყებს უკვე წელს. ეს ქარხანა საპარტნიორო ფონდის და ისრაელის ერთ-ერთი უდიდესი კომპანიის Elbit ციკლონის ერთობლივი კომპანიაა ATS-ი. ორი სიტყვით გეტყვით რომ Elbit ციკლონი თავისთავად არის ამერიკული გიგანტის Elbit სისტემის შვილობილი კომპანია ისრაელში, კომპანიის რომლის აქციები NASDAQ-ის ბირჟაზე იყიდება, ისრაელის ბირჟაზე იყიდება. ეს ერთობლივი საწარმო უკვე შენებლობა დამთავრებულია, დღეს ახლა ხდება მონტაჟი იმ დანადგარების, რომლებიც უკვე მომავალში გამოუშვებენ სწორედ ამ დეტალებს. დანადგარები ახლა შემოვიდა იტალიიდან და ამერიკიდან. იტალიური დანადგარები ულტრათანამედროვე ტექნოლოგიის მონტაჟდება იტალიელი სპეციალისტების მიერ და ჩვენ მონტაჟდა როგორც თვითონ 18-ში უკვე დაგვეთვალიერებინა. დიახ, მოგახსენებთ უცებ კალიფორნიაში დამზადებული ძალიან დიდი მოცულობის ავტოკლავები, რომლის ჩამოტანა ლოჯისტიკურად ძალიან რთული იყო, 2 დღის წინ უკვე შემოვიდა ქარხნის ტერიტორიაზე სპეცტექნიკით და ეხლა მისი მონტაჟი ხდება. უნდა გითხრათ, რომ აპრილში ქარხანა დაიწყეს პროდუქციის გამოშვებას წელს აპრილში, თუმცა ეს იქნება მხოლოდ სატესტო პარტიები, იმიტომ რომ წლის განმავლობაში დეკემბრამდე გამოშვებული პროდუქცია გაიგზავნება ისრაელის სათავო კომპანიაში, მოგახსენებთ, ისრაელის სათავო კომპანიაში გაიგზავნება ეს სატესტო ნაწილები, რომლის შესწავლა დეტალური, მათი ანალიზი, მათი დაჭრა შიგნით თუ როგორი ხარისხის და როგორი კატეგორიისა და ამის მერე უკვე დეკემბრიდან ქარხანა დაიწყებს მიწოდებას ამ დეტალებისა ისეთ გიგანტებზე, როგორიცაა Airbus-ი, როგორიცაა Boeing-ი, როგორიცაა Bombardier-ი. უკვე შემდგარია ბატონ დავით რომ Boeing-ი, Airbus-ი შეიძენენ და ეს კომუნიკაცია რა თქმა უნდა უკვე შემდგარია. მინდა გითხრათ რომ აი ამ სამ კომპანიასთან რომელიც ჩამოთვალე Boeing-ი, Airbus-ი და Bombardier-ი უკვე არსებობს ფიუჩერსული კონტრაქტები 2019 წლის მიწოდებაზე. შესაბამისად 2018 წლის ბოლოს ჩვენ უკვე ეს დეტალები უნდა გქონდეს დამზადებული. დეტალებიდან რამოდენიმეს ვიტყვი, მხოლოდ ესაა თვითმფრინავის კარებები, ესაა თვითმფრინავის პანელები, ესაა აეროდინამიკური გარკვეული ნაწილები, გასაგებია ბატონ დავით, ერთი კითხვა მაქვს თუ შეიძლება. ფონდის მიერ ამ პროექტთან დაკავშირებით გავრცელებულ ბოლო ინფორმაციაში აღნიშნულია, რომ თითქმის 100% ორიენტირებული იქნება ეს ექსპორტზე ამ ნაწილების. ეს იმიტომ რომ ქართული ავიაკომპანიებისთვის უფრო ძვირი იქნება თუ ბაზარი არ არის ჩვენთან, ასე ვთქვათ, საკმარისად ხელსაყრელი საამისოდ? რა თქმა უნდა, სწორედ ბრძანებთ 100%, თითქმის არა, 100% იქნება ექსპორტირებული ეს ამ ნაწილების, იმიტომ რომ სამწუხაროდ დღეს საქართველოში არ არსებობს ავიამშენებლობა ამ ტიპის, რომელსაც ასეთი ტიპის ნაწილები ჭირდება. ჩვენი ავიასაწარმოები სხვა ტიპის ტექნიკას უშვებენ და მათთვის ასეთი ტექნოლოგიებით დამზადებული დეტალები ჯერჯერობით როდის ამოიღებს საპარტნიორო ფონდი და ფაქტორია ის, რომ ამ საწარმოში ერთად ამ ხარჯებს რაც გაიღეთ ამ ქარხნის მშენებლობაზე გააქვთ ვადები გაწერილი?
მე რა თქმა უნდა, თლიანად საწარმო ჯდება 85 მილიონი ამერიკული დოლარი, თუმცა იქ დამატებით, როცა დაიწყეს მუშაობას, დამატებით ინვესტიციები დაჭირდება და 94 მილიონზე ავა, საპარტნიორო ფონდის მონაწილეობა აქ არის 24 მილიონი დოლარი, საქართველოს ბანკი ჩაერთვება გარკვეულ ეტაპზე როგორც კრედიტის გამცემის საწარმოზე, იხილება ასევე იბიადი და სხვა საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტების მონაწილეობა. 15 მილიონის ფარგლებში არის ჯერჯერობით თერმშიტი საქართველოს ბანკთან გაფორმებული. ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემის აზრით, უნდა გითხრათ, არის ის, რომ თითქმის 95% საქართველოს მოქალაქეები იქნებიან საწარმოში დასაქმებული. საბოლოო ჯამში სრულ ციკლზე როცა გავა საწარმო დაახლოებით 300 ადამიანი მაღალი ამ თემის გაგრძელება, გადამზადება კადრების. ანუ ეს პროცესი მიმდინარეობდა, როგორც ვიცი, ანუ რა ეტაპზეა ახლა კადრების გადამზადება, რეალურად ჭირდება თქვა მაღალ ეს პროცესი დაიწყო კი ბატონო ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა და თემა. ეს პროცესი დაიწყო შარშან იანვარში, როცა 40 ქართველი შერჩეული სპეციალურად სხვადასხვა სპეციალობის, ეს იყო ინჟინრები, IT სპეციალისტები, ელექტროინჟინრები, შემდუღებლები და ასე შემდეგ. 40 კაცი ისრაელში იყვნენ წასული და ჩამოვიდნენ 31 დეკემბერს, ანუ 1 წლის განმავლობაში. ისინი მუშაობდნენ საწარმოში ამ სპეციალობით და ღებულობდნენ იმ კვალიფიკაციას. ამის გარდა აგვისტოში, შემდეგ ოქტომბერში კიდევ დამატებით 30 კაცი წავიდა, რომლებიც ამჟამად იმყოფებიან ისრაელში. საბოლოო ჯამში ჩვენ აპრილისთვის დაახლოებით 80-მდე ადამიანი გვეყოლება სპეციალურად გადამზადებული სხვადასხვა კატეგორიებში, მაგრამ ყველაზე სასიხადულო და სასიხარულო ჩემთვის მინდა გითხრათ არის ის, რომ როცა ისრაელის მხარემ გულახდილად მითხრა, ჩვენ რამოდენიმე დღის მქონდა შეხვედრა, რომ ჩვენ ვფიქრობდით, რომ დაახლოებით 60-70% ალბათ დარჩებოდა, დანარჩენებს ალბათ ჩვენ კონტრაქტს არ გაუგრძელებდით, თითქმის 100% ჩვენი სპეციალისტების არის მოწონებული და გააგრძელებენ მუშაობას. ისინი აღიარებენ, რომ ჩვენ გვყავს საკმაოდ მაღალი ინტელექტის მქონე ადამიანები. აქვე მინდა გითხრათ, რომ მე რამოდენიმე დღეში მაქვს საშუალება და პატივი ისრაელში ამ კომპანიის ელბიტ ციკლონის პრეზიდენტის მოწვევით ჩავიდე. რა თქმა უნდა, ამ პროექტის ირგვლივ სასაუბროთ და ამავე დროს ვიცი, რომ ჩვენ მივადევნებთ ამ ვიზიტს თვალს ბატონო დაუცილებლად. უბრალოდ თემებზეც მინდა ვივადევნებთ თქვენს ვიზიტს თვალს და კიდევ გქონება საშუალება პროექტებს მინდა რომ მოვაწოდოთ. წინადადება შეიძლება დავამთავროთ. კი ბატონო. რომ მიწევს ჩასვლა ელბიტ ციკლონის პრეზიდენტის მოწვევით რამოდენიმე დღეში და მათ აქვს შემოთავაზება და ალბათ მე მაგაზე ვისაუბრეთ, რომ ამ ქარხნის გვერდით უკვე ახალი კიდევ ყველაზე თანამედროვე ტექნოლოგიებით საწარმო დავიწყოთ და ალბათ ამ საკითხს განვიხილავ და რო ჩამოვა მექნება საშუალება თქვენთან ვისაუბრის და ის რომ დღეს საქართველოს გახდა ქვეყანა, სადაც ყველაზე მაღალი ტექნოლოგიებით შეიძლება პროდუქციის გამოშვება, ეს ქვეყნის აღიარება ყველაზე დიდი. ეს მეორე საწარმო რის იქნება, ისევ თვითმფრინავების ნაწილების. წელიწადში 70 მილიონი დოლარის საექსპორტო პროდუქციას გამოუშვებს ქარხანა. ეს ისევ თვითმფრინავების ნაწილებზე იქნება ის მეორე საწარმოც, რაც ახლა ახსენეთ, რომელზეც გაქვთ გეგმები. მოდი მე დაახლოებით ვიცი თემა, მაგრამ რო ჩამოვალ, მოდი ამაზე მე ვისაუბრებ, ეხლა წინასწარ ალბათ საუბარი ამ თემაზე. მინდა კითხოთ სხვა პროექტებზე გვაქვს მომზადებული მედაბექას გარკვეული საკითხები. პირველი ეხება თქვენ გასულ წელს შეხვდით ჩინეთის განვითარების ბანკის ასე ვთქვათ წარმომადგენელს და ხელმძღვანელს თავად ჩინეთში და ვისა უკაცრავად ჩინეთში ქონდა შეხვედრა ჩინური ბანკის ხელმძღვანელთან და რეგიონული ოფისის გახსნაზე ქონდათ საუბარი, ყოველ შემთხვევაში წინასწარი მოლაპარაკება. რა შედეგი გაქვთ დღეს, რა შეგიძლიათ გითხრათ, არის რაიმე კონკრეტული? მოდი დავაზუსტებ თუ შეიძლება. კი ბატონო, დავაზუსტებ, იმიტომ რომ ჩინეთში ამ ხრივ რამოდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი საფინანსო ინსტიტუტთან გქონდა და გვაქვს ახლა ჩვენ ურთიერთობას და კონტრაქტებიც. პირველი, თუ ბანკებს გულისხმობთ, ჩინეთის განვითარების ბანკმა გამოთქვა სულ ჩვენ საპარტნიორო ფონდზე გაცეს საკრედიტო ხაზი ამჟამად 20 მილიონის ოდენობით, ეს ერთი. მეორე, ჩინეთის ყველაზე დიდი, უпростоრად მსოფლიოში ყველაზე დიდი სახელმწიფო სადაზღვევო კომპანია სინოშუარი, რომლის
აქტივების საზღვარგარეთ მარტო არის 3 ტრილიონის ფარგლებში ჩვენ მათთან მოვაწერეთ ხელშეკრულება და გავხდით რეგიონში მათი წარმომადგენელი და ისინი ჩვენი საშუალებით მუშაობენ რეგიონზე ეს მეორე შეიძლება ამას გულისხმობდით და მესამე ჩინეთის 4-ში მყოფი კომპანია და შანხაის ნომერი პირველი კომპანია სხვათა შორის მისი ხელმძღვანელი ბატონი ие შარშან გახდა ჩინეთის ნომერი პირველი ბიზნესმენი და მიულოცავ მას თქვენი საშუალებით მათთან ჩვენ გავაფორმეთ კომპანია CFC-სთან უბრალოდ რამდენიმე თემაზე კიდევ მოვასწროთ რომელიც მხოლოდ საქართველოში დააფინანსებს პროექტებს კითხავთ არა კითხვა იყო და მე არ ვიცი რომელს გულისხმობთ ამიტომ ნაწილი გიხარით ჩვენ საერთოდ მეცე კითხეთ ბატონ დავით ჯერ სამედიცინო მიმართულებით რომ კითხოთ რამდენიმე დღის წინ იყო შეხვედრა ერთ-ერთ იტალიურ კომპანიასთან ზოგადად თქვა 2015 წლის ბოლოს გადმოეცა საპარტნიორო ფონდს საავადმყოფოების მართვაში ეს საუბარი რესპუბლიკურზე ონკოლოგიურზე და თბილისის ბავშვთა ინფექციურ კლინიკურ საავადმყოფოზე 2015 წლის შემდეგ რა სახის ინვესტიციები განხორციელდა თუ შეგიძლიათ რომ მოკლედ გითხრათ და შეხვედრა იტალიურ კომპანიასთან გულისხმობს თუ არა იმას რომ გარკვეულად ასე ვთქვათ ახალი კონტრაქტები იქნება და ახალ პროექტზე მუშაობთ სამედიცინო მიმართულებით მინდა გითხრათ რომ როცა საპარტნიორო ფონდს გადმოეცა 3 კლინიკა რესპუბლიკური საავადმყოფო ონკოლოგიის ცენტრი ყოფილი და ხილიანზე ბავშვთა ინფექციური და 3-ვე ეს ცენტრი არის ყველაზე მძიმე მდგომარეობაში ალბათ მაშინ იყო ასეთი პროგრამა და პროექტი რომ 3-ვე ეს ცენტრი გაერთიანებული იყო კლასტერის სახით ვაჟა-ფშაველაზე და მაშინ გამოცხადებული იყო ტენდერი ამასთან დაკავშირებით საპარტნიორო ფონდი ამ პროგრამაში მხოლოდ ტერიტორიით როგორც ფინანსური ინსტრუმენტი მიიღებდა მონაწილეობას იმიტომ რომ ჯანდაცვის საკითხებში პოლიტიკაში საპარტნიორო ფონდი მონაწილეობას არ ღებულობს შემდგომ ალბათ კარგად იცით რომ ეს ტენდერი არ განხორციელდა უბრალოდ ის წინადადება რომელიც იყო წარმოდგენილი ერთ-ერთი კომპანიის მიერ არ იქნა მიღებული და შესაბამისად ჩვენ ეხლა დავიწყეთ უკვე ჩვენ თვითონ მოძიება პარტნიორებთან იყო ერთ-ერთი იტალიური კომპანია პიზაროტი ამ ორი კვირის წინ ალბათ მაგას გულისხმობ მაგრამ მათ გარდა მინდა გითხრათ რომ ჩვენ ბოლო 3 თვის განმავლობაში როგორც ამერიკულ, ბრიტანულ, ისრაელის, ავსტრიულ ასევე იტალიურ კომპანიებთან გვაქვს სხვადასხვა შეხვედრები თემის გავლა მაგრამ ჯერჯერობით კონკრეტიკაზე ვერ მივდივარ საკითხი საკმაოდ რთულია მაგრამ ისევ მინდა გითხრათ რომ აი რა შემდგომლობას არ ვიცნობ მაგრამ თვითონ ვინაიდან სახელმწიფო ჯანდაცვის ობიექტზეა და სახელმწიფო ჰოსპიტალზეა საუბარი პოლიტიკას საპარტნიორო ფონდი ვერ განსაზღვრავს პოლიტიკა თუ რამდენიანი საწოლიანი კლინიკა უნდა იყოს რა განყოფილებები რა მიმართულებები ამას განსაზღვრავს ჯანდაცვის სამინისტრო ხოლო ჩვენ როგორც ფინანსური ინსტრუმენტი ამ დავალებას შევასრულებთ ასე რომ ჩვენ მზათა ვართ მუშაობთ პარტნიორებთან როცა გადაწყვეტილება იქნება მიღებული ამ დარგის ხელმძღვანელებისაგან ჩვენ ამ დავალებას შევასრულებთ კი ბატონო დიდი მადლობა ბატონო დავით ისე მინდა გითხრათ რომ ძალიან რთულია საკითხი ბევრია და კითხვა ბევრია და პასუხების მოლოდინში ვიქნებით ჩვენ იმიტომ რომ იმედია რომ კიდევ შედგება ჩვენ შორის კომუნიკაცია მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის ყოველთვის მზათა ვარ დიდი მადლობა დავით საგანელიძე იყო ჩვენი ნებისმიერი ინფორმაცია რა თქვენთვისაა საჭირო მზათა ვარ დიდი მადლობა დავით საგანელიძე